კიდევ ერთი გამოძიება მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ. იუსტიციის მინისტრის განცხადებით პატიმარმა სააკაშვილა მე-18 დაწესებულებაში ციხის თანამშრომლებს ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. ასევე დააზიანა ძვირად ღირებული სამედიცინო ტექნიკა. ფაქტს იუსტიციის სამინისტროს გენერალური ინსპექცია სწავლობს. როდესაც მიხეილ სააკაშვილი იყო შესახლებული ამ ახალ დაწესებულებაში, ნომერ 18 დაწესებულებაში, მან სამწუხაროდ მიაყენა როგორც ფიზიკური, ასევე სიტყვიერი შეურაცხყოფა ჩვენს თანამშრომლებს. აქვე გეტყვით, რომ ეს არიან ის თანამშრომლები, რომელიც 24 საათის განმავლობაში ზრუნავენ ამ ქვეყნის უსაფრთხოებაზე და ზრუნავენ თითოეული პატიმრის უფლების დაცვაზე და ჩვენ ვერავის მივცემთ ამ თანამშრომლებზე შეურაცხყოფის მიყენების უფლებას. და რა თქმა უნდა, იქნება შესაბამისი სამართლებრივი რეაგირება ჩვენი მხრიდან, ჩვენ ვწავლობთ ამ საკითხს.